მადლობა. მე ვარ ლილე კახნიაშვილი 10 წლის თბილისიდან. ვარ დევნილი აფხაზეთიდან და სამაჩაბლოდან ერთდროულად, რადგან დედა არის აფხაზეთიდან, ხოლო მამა სამაჩაბლოდან. ჩემი ოჯახისთვის და ჩემთვის ქართულობა მთავარი ღირებულებაა, რომელსაც ღირსებით და კეთილშობილებით წირდება დაცვა. სწავლობ თბილისის მეოცე საჯარო სკოლის მეოთხე კლასში, ასევე ეროვნულ სასახლეში, ხელოვნების მესამე სკოლაში და ქართული იდეის სკოლაში. გატაცებული ვარ ქართველოლოგიით. ქართველოლოგია, ან ქართველმცოდნეობა, ფართო გაგებით მოიცავს ქართველებისა და საქართველოს შემსწავლელ ყველა ჰუმანიტარულ დარგს, ისტორიას, ენათმცოდნეობას, ლიტერატურათმცოდნეობას, ხელოვნებას, არქეოლოგიას, პალეოგრაფიას, ეთნოგრაფიას და სხვას.